და ბოლო შეკითხვა ასეთი, რომ თუ შეიძლება ერთი გაკვეთილიო შინაურ ცხოველებთან ურთიერთობაზე ისაუბროთო და მე ვფიქრობ ერთი გაკვეთილი არ არის რომ ამ თემაზე ვილაპარაკოთ. შეინიშნება ტენდენცია, რომ ზოგიერთ ადამიანს უყვარს თავისი შინაური ცხოველი, ვიდრე მეგობრები, ნათესავები. უფალიკი გვასწავლის, რომ ყველა ადამიანში ღვთისხატებას ხედავდეთ, ხოლო ყველა დანარჩენი ცოცხალი არსება ჩვენ სამსახურში ჩააყენა, როგორ უნდა დაიცვას ადამიანმა ოქროს შუალედი, ისე რომ ცხოველებსაც კარგად მოექცეს. მე ვფიქრობ, ესეთი შეკითხვაა, რომ პასუხიც თანახლავს. თუ ადამიანი პირველ ადგილზე ღმერთს დააყენებს, მაშინ ყველაფერი დადგება თავის ადგილზე. ღმერთიც, სამშობლოც, ადამიანიც და ვერე იქი ცხოველები და ნივთები. და თუ ადამიანი პირველ ადგილზე ღმერთს არ დააყენებს, მაშინ ეს ყველაფერი ერთმანეთში არ დაირევა. და ვეღარ მიხვდები რომ ანუ უპირატესობა რომელს მიანიჭო. თუ ადამიანს ცხოველი უყვარს, ამაში ცუდი არაფერი არ არის. თუ ადამიანს ცხოველი იმდენად უყვარს, რომ ესე იგი ოჯახის წევზე მეტად, მაშინ ეს კატასტროფაა, ხომ არ თარი? ახლა მაგალითად პაპაჩემი არ ჭამდა ხოლმე საჭმელს, ძალიან თავისი ძაღლი არ იყო გამოკვებული. ამას ცუდი არაფერი არ არის. ახლა წარმოედგინეთ, ეს კაცი ამ ძაღლთან ერთად მიდიოდა მინდორში, ძროხას დააბამდა, ის ძაღლი ყარაულობდა იმას ძროხას. მოდიოდნენ ერთად, მოდი, სულ მთელი დღე ერთად იყვნენ და როგორ არ ეყარებოდა ახლა. იქ რო არ უყარდეს, ეგ იქნებოდა კატასტროფა, ხომ არ თალი? როგორ არ უნდა უყარდეს? სხვათაშორის, აი ესენი რომ გამოყავდათ ხოლმე, აი რაღაცა კაცის მკვლელები და რაღაც ისეთი დაუნდობელი ხალხი, მე როგორც გამიგონია, რას აკეთებდნენ, რომ ამ პატარა ბავშვებს, სანამ ესენი პატარები იყვნენ, აზრდევინებდნენ ხოლმე ლეკვებს და მერე თავისი ხელით ახოცინებდნენ თავის გაზრდილ საყვარელ ძაღლს, თავისი ხელით ახოცნებდნენ, რომ აი ეს გულქაობა გამოემუშავებინათ ამ ადამიანებში რა. ხო და ახლა რატო არ უნდა უყვარდეს? უნდა უყვარდეს, მაგრამ მართლაც ახლა ის ტენდენცია, რომ ძაღლი უფრო მეტად გიყვარდეს ადამიანზე, ეგ მართლაც არ დამახინჯება.